მოგზაურობით მეგობრებო ინვესტორი რომელიც არის net მყიდველი ანუ ყიდვას დაკლებული გაყიდვა აქციების პორტფელის დის და ინვესტიციას აკეთებს გძელვადიანს მას ყოველთვის უხარია როდესაც ბაზარზე ხდება კორექცია ხალხი არის პანიკაში და შესაძლებლობა ეძლევა რომ ბევრად მაგალფაში იყიდოს დღეს ვიდრე მაგალითად მოახერხებდა წინა კვირას, წინა თვეს, წინა წელს. ანუ მოკლევადაზე არ უნდა გამახვილო. თუ ხარ გძელვადიანი ინვესტორი, ახორციელებ ინვესტიციას, უნდა ფიქრობდე, რომ გძელვადიან პერსპექტივაში ეს კომპანია, იმიტომ რომ დღეს ძალიან მაგარ ფასად იყიდა, იმიტომ რომ ბევრი ყიდიდა, რომ ეგონა ეს კომპანია იქნებოდა კრიზისის ასე ვთქვათ მსხვერპლი და პრობლემები შეექმნებოდა შენამდროს კონტრა გადაწყვეტილებას იღებდა ყიდულობ ძელვადიან პერსპექტივაში ეს არის წარმატებული სტრატეგია ძალიან მნიშვნელოვანია ბირჟაზე დაახლოებით 2 ნორმალურ მდგომარეობაში როცა ბაზარი არის სამართლიან ფაზაზე fair value standard and poor 500 ინდექსი მოხდელობაში მაგ შემთხვევაში ფასები დაახლოებით მომავალი 2 წლის ფასებზე მომავალი 2 წლის ფუნდამენტალური მაჩვენებლები და მოლოდინია ასახული კომპანიას რა ელის მომავალ 2 წელიწადში. ანუ შესაბამისად, როდესაც ყიდულობ კომპანიას უკვე ფასზე მომავალი 2 წელი თითქმის ასახულია, უდიდესი ალბათობით. მაგრამ თუ და შეგიძლია დანახო ამ მომავალი 2 წელის შემდეგ რა იქნება მომავალ 7 წლამდე, ხო? დაახლოებით 2-დან 10 წლამდე. და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებ, გაანალიზებ და გამოიყენებ კორექციას, ბაზრის კორექციას საუკეთესო ფასად იყიდი, ძალიან კარგ შედეგს იღებ, რადგან ფასზე თუ არ არის ასახული ამ წუთას მომავალი 2 წლის შემდეგ 10 წლამდე რა უნდა მოხდეს, რომ კომპანია როგორ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა გაძლიერდეს, როგორ უნდა მიაღწიოს საუკეთესო მდგომარეობას და ის მოლოდინი რაც კომპანიაში არ არის, იმიტომ რომ ინვესტორები ძალიან მოკლევად დიან პერსპექტივაზე აქვთ ორიენტაცია, რატო აქვთ მოკლევადი? აჰა, მაგალითად ეს ჩვენდეს რატო აქვთ მოკლევადიაზე. იმიტომ რომ მათი ბონუსები უფრო ხშირად მიმულია ძალიან მოკლევადიან შედეგზე, ანუ პერფორმანსზე, რომ ეს მოკლევადიანზეა ორიენტირებული hedge fund-ის მენეჯერი ცდილობს მაქსიმალურად რომ ესეთი კომპანიები იყიდოს რაც მოკლევადაში იქნებიან ძალიან წარმატებული, რადგან 5-7 წელზე თუ ის გააკეთებს პროგნოზს, შეიძლება 5-7 წელში თუ ვერ მიაღწია დღესვე საუკეთესო წელს, მომავალ წელს საუკეთესო პერფორმანს, შეიძლება 5 წელში აღარც იყოს ეს მენეჯერი. ამიტომ ყოველთვის ძალიან მოკლევადაზე არიან, პლუს მოკლევადაში იღებენ ბონუსებს. როგორც რაც უნდა იყოს ადამიანები საინვესტიციო კაპიტალს მე როდესაც ვაკეთებ, ჩემი ინტერესია კომპანია შექონას გძელვადიანი ღირებულება. ჩემი მიზანი არ არის მოკლევადაში ბონუსი მივიღო. მაგაზე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ მინდა ესეთი კომპანიების აქციები ვიყიდო, რომელსაც უმაგრესი პერსპექტივა აქვს და მომავალ ბიზნეს ციკლში ორ ბიზნეს ციკლში ჩვენთან ერთად იქნება და ძალიან მაგარ ფორმაში იქნება. მაგრამ hedge fund-ის უფრო მეტ მენეჯერს ასეთი მოლოდინი არ აქვს, მათ უნდათ ყოველ კვარტალურად ბონუსები, ყოველწლიურად ბონუსები, ამ მათი ინტერესი არის ძალიან მოკლევადაზე ორიენტირებული და საერთოდ ადამიანების უმეტესი ბაზრის მონაცემი ტრეიდერები დავიღოთ და თუნდაც ძალიან მოკლევადიანი ეს მათი ორიენტაცია და მოლოდინი შედეგზე და მოგება ადამიანს უნდა ძალიან სწრაფად მიიღოს მოგება რაც შეიძლება დღეს ყველაფერი და აი ამაზეა მთლიანად ორიენტირებული ეს ფაქტიურად განაპირობებს ზოგიერთ აქციების ფასზე უკვე ასახვას ძალიან მოკლევადიანი პერიოდის პერფორმანსის შესაბამისად ძელვა და ბევრს
ბევრი ძალიან რთული აქ ძელვა და ზუსტად შეიძლება დღეს ეს აქციები არ არის პოპულარული და იყვნენ დაახლოებით 2-3 წელიწადში უმაგრეს პოპულარული რადგან როგორ სულიან ბიზნეს მოდელს რა სტრატეგიით მიდიან და რა ახალი პროდუქტების შექმნის პერსპექტივა ხვდებით რა მაქროდელობაში ანუ ეს არის საინვესტიციო კაპიტალი ჩვენი მოლოდინი რომ გძელვადია პერიოდში. არა მხოლოდ გძელვადია, შენ მოგება გვინდა, რა თქმა უნდა, ძალიან მოკლევადაშიც, საშუალებადაშიც, მაგრამ ძირითადად ის, რაც ჩვენ ველოდები, გძელვადაში ის, რაც არ არის ფასზე ასახული, ჩვენ გვინდა ასეთი ინდუსტრიების აღმოჩენა და ასეთი კომპანიების აქციები, რაც ძალიან მშვენიერ შედეგს მოგცემს. მივდივართ ამ გზით, ძალიან ბედნიერი ვარ ჩვენი საინვესტიციო კაპიტალის ინვესტიციით და ჩვენი პარტნიორებით. ძალიან მცირე დაბანდებით შეგიძლიათ ჩვენ მოგვიერთდეთ. გვეძებთ ძალიან კარგ ადამიანებს. ის დაგვიმატება არ გვინდა ახლა ძალიან ბევრი მასშტაბი, მაგრამ ჩვენსავით უნდა აზროვნებთ ეს ადამიანი დაახლოებით ჩვენ სტრატეგიას, როდესაც ახსნი ერთმანეთის უნდა გვესმოდეს და უნდა ხედავდეს ღირებულების შექმნას. ეს არის, თუ დაინტერესდებით ამ ვიდეოს დაბლარი ჩემი საკონტაქტო და მიკავშირდით ცირე კაპიტალით, მძანდებით და დააბანდებთ ასეთი პასიური შემოსავლის მშვენიერი შესაძლებლობა, რომელიც კომპაუნდინგით გძელვადია, ანუ გეომეტრიული ზრდით იზრდება, გძელვადიან მოკლევადიან საშუალოვადიან გძელვადიან პერსპექტივაში და კაპიტალის დაგროვების უნიკალური შესაძლებლობა. შეგიძლიათ თქვენ შთამომავლობას დაუტოვოთ. ეს არის ბიზნესი, სადაც ხარჯები მაქსიმალურად ოპტიმიზებული არ გვაქვს თითქმის და მთლიანად რესურსი მომართულია უმაგრეს საინვესტიციო კომპანიების, ამერიკული კომპანიების ში ინვესტიციისთვის. ეს არის მთელი ბიზნეს მოდელი ჩვენი. თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით უმაგრეს შესაძლებლობა. ნამდვილად განსხვავებულად ვაკეთებთ ვიდრეს, თუ ჩვენ ჯერ არა მოდენიმე ინდუსტრიის, მაგალითად ზოგიერთ ინდუსტრიას 2-3 წელი ველოდი ბიზნეს, რომელიც აი შეცვალეს რაღაც ბიზნეს მოდელი და ახლა ხვდები, რომ მაგრესი გადაწყვეტილება მაქვს მიღებული. მაგალითად დღეს მუში რაღაც პერიოდი მაგრესი ამერიკელი ინვესტორები, ახლა ისე არ ჩამომართვა თავისკენ, მაგრამ მაგრესი ამერიკელი ინვესტორები დღეს რო ყიდულობენ და დღეს ამბობენ მაგარია წლების წინ ამას უკვე ამაში აქ ინვესტიციას ვაკეთებდი ამ ასეთ კომპანიებში და ძალიან დიდესი ალბათობით ჩემი თითქმის 95%, ახლა უფრო მეტს ავწევ დაახლოებით, ესე სორი გადაწყვეტილებებია. თუ დაინტერესდებით მოგზანდით და გაგაცნობთ ჩემს სტრატეგიას, საინვესტიციო კაპიტალის სტრატეგიას, ჩვენი პარტნიორებიას და ბიზნეს მოდელს აგიხსნით, უმაგრესი შესაძლებლობა ფაქტობრივად აბანდებთ. შეგიძლიათ წახვიდეთ თქვენი საყვარელი საქმე აკეთოთ, დაივიწყოთ. წარმოიდგინეთ, ჩვენ პერიოდულად იმას აპდეიტს ვაკეთებთ და გიგზავნით რა როგორ მდგომარეობს პორტფელი. თქვენ ამაზე აზრუნავთ დრო არ გეკარგებათ. თქვენი საქმე შეგიძლია აკეთოთ, შემოსავალი მიიღოთ, აქედანაც თქვენი კაპიტალი ეზდება, შემოსავლის უმაგრესი შესაძლებლობა წყაროს, რომელიც მშვენიერ ძალიან ნაკლებ დივერსიფიცირებულ, მაგრამ მემხედველობაში მაქვს თქვენ თვითონ გაქვთ რაღაც დონეზე დივერსიფიკაცია, რადგან აი საინვესტიციო კაპიტალის ამერიკულ კომპანიებში როდესაც ვახორციელებთ ინვესტიციას, თქვენ ჩვენ ამერიკაში გაქვთ იმ კომპანიებში, საქართველოსში ციღებთ შემოსავალს და სხვა რაღაც დონეზე თქვენი სიმდიდრე და თქვენი შემოსავალი დივერსიფიცირებულია, ვიდრე ერთ კალათაში ჩადება ყველაფრის, რაც საკმაოდ დიდ რისკს წარმოადგენს. მით უმეტესო საქართველოში დღეს ვნახავთ ძალიან მშვენიერ საინვესტიციო შესაძლებლობებს. აი არც არის ძალიან ბევრი, მაგალითად უძრავი ქონება უკვე მაქვს ჩამოთვლილი 7%-ია წლიური ამონაგები დაახლოებით, ქირიდან ანაბარზე, ვადიან ანაბრებზე 3% დოლარში. ძალიან ბევრი შესაძლებლობა ბიზნესის დაწყება, საკმაოდ დიდი კაპიტალი, ჩვენ რაც გეუბნებით, რომ აქ საინვესტიციო კაპიტალი შეგიძლია ინვესტიციის განხორციელება, ეს არის ძალიან მცირე საღალატო და ასეთი ბიზნეს ვერ დაიწყეთ. თუ დაინტერესდებით ამ ვიდეოს დაბლარით ჩემი საკონტაქტო და მიკავშირდით, უმაგრეს შესაძლებლობას გთავაზობ. დიდი მადლობა, დროებით კარგად ზანდებოდეთ.